პირდაპირ ვინც ქართულზე ხელს აღმართავდა, არ ვერიდებოდით პასუხის გაცემას ნებისმიერ პერიოდს. აი ნებისმიერ, საერთოდ ყველა. დელას მივწვდით და ყველა დავსაჯეთ ქართული სახელმწიფო სახელი და ქართველი ხალხის სახელი. ჩემი საქმე ეს იყო. ჩემი საქმე ის კი არის ტელევიზორში ჩრდომა და მრავალფეროვანი სიტყვებით სწავლა. ჩემი საქმე იყო მომეძებნა ყველა ვინც ანტიკურიძეს აწამებდა და გამეგზავნა იქეთ, სადაც ეხლა ამზადებიან უკრაინელები. ეხლა რას ზეიმობენ ქართველები სხვადასხვა ხშირად მინახავს, რომ ორ თვეში ერთხელ ნახულობ ხოლმე ტელევიზიით, რომ უკრაინელებმა მოკლეს ანტოხელიძემ სამებია. 12-ში ყველა მგვარია. არც ერთი არ იყო ცოცხალი. რუსეთის ტერიტორიაზე ამოწყდა სულ. მე არ ვიცი ეხლა ვის დაზრება და ვის ხარობენ, მაგრამ არავინ არ დარჩენილა, ვინც ქართველებზე ხელი არ დადა. ვინც ქართველებს აწამებდა, არ დარჩენილა. სრული პასუხისმგებლობით ჩვენ მაშინ წარმოვადგინეთ